Samsung-მა კვლავ დაამტკიცა თავისი სიძლიერე smart საათების სეგმენტში 2025 წლის ახალი ხაზით Galaxy Watch 8 Classic და Galaxy Watch 8. თითოეული მოდელი მომხმარებლის სხვადასხვა საჭიროებას ემსახურება. Galaxy Watch 8 Classic-ი აერთიანებს ელეგანტურობას მაღალტექნოლოგიურ ფუნქციონალთან. მისი უჟანგავი ფოლადის კორპუსი მოიცავს სწრაფ ღილაკს, განახლებულ მბრუნავ ბეზელს და კომფორტულ სამაგრს, რაც ინტერფეისის მარტივ მართვას უზრუნველყოფს. რაც შეეხება ეკრანს, ის საფირის კრისტალითაა დაფარული, რაც მას დამატებით იცავს ნაკაწრებისა და დაზიანებისგან. მოწყობილობა ასევე აკმაყოფილებს სამხედრო 800H და წყალგამომტვრეობის IP68 სტანდარტებს. Galaxy Watch 8 Classic-ი გთავაზობთ ჯანმრთელობის მონიტორინგის მაღალტექნოლოგიურ შესაძლებლობებს. ელექტროკარდიოგრამა, სისხლის წნევის სენსორი, კარნის ტემპერატურის მონიტორინგი, ბიოაქტიური სენსორი, რომელიც აკვირდება გულის ცემას, სტრესის და სისხლში ჟანგბადის დონეს. ძილის ანალიზი, მეტაბოლიზმისა და ანტიოქსიდანტების ინდექსის განსაზღვრა, რაც კიდევ უფრო სიღრმისეულად აჩვენებს თქვენი სხეულის მდგომარეობას. რაც შეეხება ტექნიკურ მონაცემებს, Galaxy Watch 8 Classic-ს აქვს 1.34 ინჩიანი ეკრანი, Super AMOLED პანელი, გამოსახულება არის 431 431 პიქსელზე, 3000 ნიტიანი სიკაშკაშე, რაც უზრუნველყოფს მკაფიო გამოსახულებას ნებისმიერ პირობებში. გარდა ამისა, საათს აქვს 64 გიგაბაიტიანი შიდა და 2 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერება, რაც იძლევა როგორც სისწრაფის, ისე მეტი აპლიკაციებისა და ფაილების ჩატვირთვის საშუალებას. ეს მოდელი იმუხტება 10 ვატიანი უსადენო დატენვით და აქვს 445 მილიამპერიანი მოცულობის ელემენტი, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. Galaxy Watch 8 ოპტიმიზირებულია ყოველდღიური გამოყენებისთვის და განკუთვნილია მათთვის, ვინც ეძებს ფუნქციურ, საიმედო და ხელმისაწვდომ smart საათს. Armor Aluminium 2-ის კორპუსი დაცულია იმავე საფირის კრისტალით, რომელიც გვხვდება Galaxy Watch 8 Classic-ში. და ასევე აკმაყოფილებს სამხედრო 800H და წყალგამომტვრეობის IP68 სტანდარტებს, რაც მტვრისგან იცავს და სურვისთვისაც კი უსაფრთხოს ხდის. რაც შეეხება ეკრანს, Watch 8-ს აქვს 1.47 ინჩიანი Super AMOLED ეკრანი, 480 480 პიქსელზე გაფართოებით, 3000 ნიტიანი სიკაშკაშით, რაც უზრუნველყოფს გამორჩეულად მკაფიო და ნათელ გამოსახულებას. საათი მუშაობს Wear OS 6 სისტემაზე, რომელიც მორგებულია One UI 8 Watch-ის ინტერფეისზე, რაც მოხმარებას ბევრად უფრო მარტივს და ინტუიციურს ხდის. რაც შეეხება ტექნიკურ ბაზას, ის აღჭურვილია Exynos W1000 პროცესორით, 32 გიგაბაიტი შიდა და 2 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებით, რაც უზრუნველყოფს სწრაფ მოქმედებას და საკმარის ადგილს სხვადასხვა აპლიკაციებისა თუ ფაილებისთვის. რაც შეეხება ელემენტის ტევადობას, 325 მილიამპერი არის 40 მმ-იან ზომაში და 435 მილიამპერი არის 44 მმ-იან მოდელში. აქვს Always on display და 10 ვატიანი უსადენო დამუხტვა. Galaxy Watch 8 არის პრაქტიკული ვარიანტი, რომელიც საჭირო ფუნქციებს ხელმისაწვდომ ფასად ერთ მოდელში აერთიანებს. ორივე მოდელში შემოთავაზებული 3 ნანომეტრიანი პროცესორი წინა მოდელებთან შედარებით ხუთჯერ უფრო ენერგოეფექტურია. სიკაშკაშეც ორივე მოდელში 50%-ით გაზრდილია. Gemini-ზე დაფუძნებული AI კი საშუალებას გვაძლევს ხმოვანი ბრძანებებით გავაკეთოთ ისეთი ბრძანებები, როგორიცაა შეტყობინების გაგზავნა ან ავტომობილის პარკირების დამახსოვრება და ბევრი სხვა. Samsung-მა სტილზეც იფიქრა და შემოგვთავაზა სხვადასხვა ტიპის სამაჯური: ელეგანტური, შერეული, სპორტული და ქსოვილის. რომ შევაჯამოთ Galaxy 2025 წლის Watch-ის ხაზი, ის ქმნის სრულყოფილ ბალანსს დიზაინსა და პრაქტიკულობას შორის. ფუნქციონალური დიაპაზონი კი იმდენად ფართოა, რომ ნებისმიერი ტიპის მომხმარებელს ერგება. დღეისთვის კი სულ ეს იყო მეგობრებო. დამატებითი ინფორმაციისთვის და ფასისთვის ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. მე კი დროებით დაგემშვიდობებით.